Dilam shvido bisa. Dilam shvido bisa. Chemo kargebo, mogesalmebit qolas rogor khat. Khom khat kargat. Aba rogor khat, aba rogor khat. Meqava da ukvi. Esegi. Ki adredgeba khome upro ra. Vidre me. Imtom ro me upro gvian mejineba, ar vichi rato ra. Ხოველოდები გვიან მოდის ხოლმე და მე რა ვიცი, აი უფრო ხან რა არის, ხან რა ის გააკეთე ამას მიხედე და გვიან მიძინებ ხოლმე უფრო გიას. მიმი, მოგედი მიმი, ჩადი. ხო და ად გაიხრა და გამაგვიცა, წამოდი ერთად ყავა დავლიოთო. ამდენი ხანია ყავა არ დაგვილევია. Unde Matalia e ca? Am venit hanie ce ne ca ca o arta cu levia. Mancana și dau lui în dres. Ia asta nu este. Zia nica, e ghiu. Hoda. Ha dau lui ut. Eta tu ala. Ese ti am bebi. E hat cu erogora hat. Როგორ განწყობაზე ხარ? ძლის დაცხა, ძლის დაცხა. ძალიან კარგი ამინდია. კარგა დაცხა უკვე, ზაფხული მოვიდა, როგორც იქნა მე მგონი, გვეშველა. ორი კოვზი. ხო, ყოფა ორი კოვზი. იბატონო. ეხლა ალი და დავდგათ. Capi sa cumeli ac sa ideli. Ai me rana e gata capi, ai me rogorari gata mame gata cel kebu. Care te gavuși cu și nimic ori maga sa te strinde bara, ce ta hani gavuși cu me. Mama mi si da de da mi si cu care ta mine. De de mama e care ta ca asta. Ne ta ce te trocava cu me, rogor ca o gorde pa cu me, da i si nțe gore pere via cu me. Zana sa pale biari, da. Ravi la zahri, ce mi-a zis, ce pe care e su, sahši, așe, leba. Mașina nu a se ne peda. Axa dva se ne, calaciu pruadul iaro, ca e pano da se ne da. Mato e zoara copni, da, sta hani ga ușor cu megare, de mama asta da da. Mere, e nu s-a peșe se ușor pe da, o la ușor scare, tu ce tahri, te ha su, sahši, ce a ketini zahri era ușara hos. Oda, კიდე უფრო არის გაცელკებული და გამაიმუნებული და ძალიან ისეთი თამამი ძაღლია, ძლიერი რაღაცნაირი, ძალიან საყვარელი არია. არა მათეს მაგრამ ძალიან. ატი. ოღონდ ახლა რომ წავალთ ჩვენა, მე რომ მოერატრება მათი ამა. მე ნახულოს ესე რო აპერაციებს. ესე იჭერს ბიჭო თათები. ისე ზესია ხოს ორივე თათზე და ესე ი იმაშება, გია. იქცევს ამურთაში და აღარ უშვებს ხოლმე. და ესე უშვება რაღაცებს და ეხა მე ისა წივის ბოლო დონეზე დედამიშველი. დიდი ამათზე მაღალია, ფეხები რო დათქვის მართზე მაღალია. დიდი ცო. და მაგას ტი ურთიერთობა მიმი მიყვარს. მიმი ჩემი მიმი მიყვარს. Deda, mimi ce au cunut Tbilisi, ce apia ce au cunut braz de băța, ai să te gândești. O, a doctor, am o idee față, da, i ci te vai chida, da, su e gria, radina, rat mi braz, e mate sa, jena, rata, rat mi braz. Unde bai smisul? Ехла давчрат ჩემი кекси და გოგოებმას ხოთა შორის მომწერეს ფუნფულა кекси რომინდა ფუნფულა ეგეთი რეცეპტი და უნდა ცადო ეხლა და ეგეც უნდა გამოვაცხო თათიანაც მომწერა თათია ხო იცით უბრალოდ მითხრა რა რომელ ვიდეოშიც არის თავის ვიდეოში და მე რომ ნახო ერთი რომ მოვიცდი გადავხედო მაგ ვიდეოს
Tati a xorit citi suac. Zust atam axosa rugur zeria. Mara xorit snopt. Oila snopt citi chmis. Sa parel shule biroqas. Bugogoroqas pun pula jana titri sa parel. Da ori pici. Imanat mom zeria. Da kide etma gogo mom zera piratchi. Magi maze rakhia videoze me ori videoze kho gamustuli mkhona kommentarebi da etma kide piratchi momtsera zusti recepti da unda vtsado 10-es videosat vnakhavda unda vtsado eset karkhia shedarebit ara shedareba ari me rasat vatskhovda da khvili ro davakeli აი გამოვიდა მაგრამ მე აჭებოდა ხოლმე რავი ამოვიდო და თუ არა და მით ქვილი თ ამეთქი ერბოკოცივით არის გაკეთდეს მეთქი ქვილი რო არ იქნება მაგრამ ამოვიდა და როგორც მითხრა მე გოგო პირაჩი რომ მომწერა სამკოცხზე 120 გრამი ფქვილი უნდა ძვირფასებო ეგ ერთი ჭიქაც არ არის და აი ნამდვილად არის როგორ ამოვა ბატონო გიორგი. შენ სამშობლოზე არ გაგუიანდება? მე რე ყალიდა გამოვიდი შეულებიო. გამოძრო ამხილა ძალიან. წელდება და გამოდის. დიამა ხლა იქ ჩაუშვა ერთი თუ გამოვა. ზოგჯერ აი არ ვიცი რა. ხან ვინმე რომ მოდის. ამიშიშთა როგორმე შემოვიყვანო ვინმე სახში არ ვიცი უკვე. ნერვიულობ. ან მეგობარი მოდის, ან ვიღაცა მოდის. ნანაირად ან გიას დამოდის. დაბმა არ მინდა მას ვერ დავაყარა. აი არ შემიძლია მე წაღლი დაბმა. ჯობი არა ყავდეს ვიდრეს. რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ, ჩემო ძირფასებოდა ახლა. მეცოდი. ძაღლი დაბმული ძალიან მეცოდი. გაძილია ერთი ბეწო იყო, ვაიმე, მუთაკაი, ერთი პაცა წინა იყო, ხო გახსოვთ? ვიდეოებში ხო არის? ერთხელ ცუდად გახდა გულისრევები და ეწყო რამის რავი, ისე ვინერვიულე, რომ როგორ შვილზე ინერვიულე. მოდი აქაგია. 40-ასა და რატო დაეწყო გულისრევები, იცი? ბევრი ჭამა, მეტი არაფერი. მეტი არაფრის ბრალი არისო, ბევრი ჭამა და გულისრევები დაეწყო. ითამაშეთ. ო, დავიწიე. გაიხარა. აი, ახლა ჩიტების ჭიკჭიკის ხმას მოუსმინოთ, აბა. ჩიტების ჭიკჭიკისა. ჩიტების ჭიკჭიკის ხმა. როგორ მიყვას? ჩიტების ჭიკჭიკი ნეტა იცოდეთ, ძალიან სიამოვნებს ეკხმები. ძალიან სიამოვნებს. ესე. თავისად აი ხა გიას გულისთვის მადავლიო ყავას საერთოდ არ მინდა ჯერა რაღაცნაირად აღვია ჩემი აზრით არა ადრიც არ არის არ დაიხურება მიხურე 10 აკლია აი ბრალდება გიას გულისთვის რო ყავას ისვა ხო მართლა ანუ სერიოზული დანაშაული მაქვს ჩადენილი ხახს მოენატრე გია რამდენი ხანი არ გამოჩენილა მივესალმები ყველას როგორ ახართ როგორ აბზანდებით ხო ყველაფერი კარგად არის თქვენსკენ ყველაფერი კარგად უნდა იყოს და ჩვენზეც არის დამოკიდებული
ღმერთსაც და ჩვენსაც. ეს არის ორმხრივი სიტუაცია. ხო ეგრეა? კი, ეგრეა. ჩვენ უნდა შევიქმნათ, ხო? ბედნიერება არის წვრილმან რაღაცებში, გია ყოველდღიურობაში. ჟაკარს ეძებ თვალებით ეს ის. შაქარის დეფიციტი მაქვს, კბილი უს არ აუჭამს საერთოდ ჩვენო და ეჭიქა. ავასოსაო და ისის კბილი არ არის უკვე მერე. ხო ეგრეა გია. ხო წვრილმანებშია ბედნიერება. ბედნიერება წვრილმანებშია და უბედურობაც. უბედურობა სამართ არის ხარ ხო, მაგრამ უბედურობაზე არ გავამახვილო თაყურადობა. შენთვის ბედნიერება რა არის მითხარი ახლა ერთი ისტორია. შენთვის ბედნიერება არის შინაგანი განწყობა, როდესაც გმაყოფილი ხარ, რომ ხედავ შვილებს, მეუღლეს, ოჯახს, გაკურთიერთობა მეგობრებთან, ხან სასიამოვნო რაღაც საკვებს მიიღებ, რაღაცას დაალე საინტერესო რამეზე ისაუბრებ, ანუ ეს დეტალები აქვს ჩვენ ცხოვრებას. კი, აი კარგი. ხო, თორე შეიძლება რაღაც დიდი რაღაც ამოხდე შენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, საბედნიერო იქნება, მაგრამ ის იმდენად იშვიათად არის, რომ მე როგორ წვრილმანები აღვშობ. შვილების დაქორწინება რა, ეგ ძალიან დიდი ბედნიერება იქნება, როცა უკვე დაოჯახდებიან, ალბათ ჩვენ არ გამოგვიცდია ჩვენ. ხო, მაგრამ აი ეს მომენტი, რომ ძალიან ესეთი აფორიაქებული და გახარებული ხარ, დიდი. ხო. იმაზე უფრო სასიამოვნო იქნება, როცა მე ხედავეთ, როგორ კურკურებენ შვილიშვილებს, რო ეფერები, მათი თითები და თითები და ყველა ეს დეტალი უფრო ტკბილია, ვიდრე ის ერთიანი ის ეიფორიული მომენტი, ხო ეგრეა? ანუ წვრილმანებში უფრო მეტი სიხარული. ხო. ჩემთვისაც ეგ არის ბედნიერება, ჩემი ოჯახის კარგად ყოფნა, ჯანმრთელად რო იყვნენ, ყოველდღე რო უყურო ჩემ შვილებს, როგორ აღწევენ რაღაცას, ხო? ყოველდღიურობაშია ბედნიერება. რო ვითარდებია ყოველდღიურად, ეს არის ზუსტად ბედნიერება. ერთ ყავის რო დაინახავ და გაგახარებს რაღაცა შინაგანი მდგომარეობა, ყავას რო დალევ და ქსიამოვნებს, ჭიქას რო იყიდი და გიხარია, აი ეს არის ჩემთვის ბედნიერება. წვრილმანებში შინაგანი კმაყოფილება, ხო, როცა კმაყოფილება. ხო, ნუ მარტო გარე ფაქტორებზე არა დამოკიდებული. შეიძლება ადამიანი დაპატიმრებული იყოს ერთ ოთახში ჩაკეტილი. ხო. მაგრამ შინაგანი განწყობა მაინც კარგი ქონდეს. მაგალითად, მომავლის იმედი ქონდეს. ღვთისადმი სიყვარული ქონდეს. და ეს იმედი აძლიერებდეს და აცოცხლებდეს. ესე იგი, გარეშე პირობების დამოკიდებლადაც შესაძლებელია, თუ შინაგანს ზრდი, შენ სულიერ მდგომარეობას ამაღლებ და მე ეს უკვე გეხმარება. თორე მარტო გარე დეტალები ისე ცვალებადია წუთისობელი, რომ ძალიან მალე არწევს შენ შინაგან მდგომარეობასაც, თუ მარტო ამაზე ხარ დამოკიდებული. ხო ასეა? რაღაც დღეს უნდა წარმატება გაგეხარ და ხვალ არა გაქვს, ისე ძალიან ცუდად ახარ. ანუ უნდა ბალანსი მოახდინო შინაგანად უნდა იყოს, ხო? ალექსანდრ მაკედონელს მაგალითად ისახარებდა, რომ მთელი ნახევარი მსოფლიო დაიპყრო. და თავის მასწავლებელთა რომ მივიდა დიოგენესთან, რომელიც კასრში ცხოვრობდა, უთხრა ყველაფერს მოგცემ, რასაც ინატრებოდა. მზეს ნუ ეფარები, ამაზე გარს არაფერს არ მოგცემ. ეს იგი ვისთვის რა არის ფასი? ანუ თავია შენ იყო შინაგანად, ალექსანდრ მაკედონელისთვის ის იყო კმაყოფილების მომენტი. და უფრო და უფრო ბედნიერი იქნებოდა. და ეს უკვე მატერიალურზე უფრო თითქოს ამაღლებულად გზნობდა თავს და მისთვის აი ეს სინათლე და მზე უფრო სასიამოვნო იყო, ვიდრე ანუ სულიერობა უფრო მაღლა უნდა იდგეს შენი აზრით, გია? Ну, რა თქმა უნდა, მე არის უკვე ეს მატერიალურებით რაღაცნაირად მატერია ვართ ეხლა ბოლო-ბოლო ადამიანები და მატერიალურის გარშემო ვერ იმ ეგრე არის სულიერება, ჩემი აზრით უფრო მაღლა უნდა იდგეს ადამიანში. აუცილებლად. მოი დაბა გამასიჯე შენი პეროგი. გვერდზე რომ მოიტკი და ძალიან გემრიელია. იმიტომ რომ ეხლა ლამაზად მომწუწე, სულ არ ეტარებ. აი ხო უფრო ლამაზად გამოჩდება რომ შეჭამ. აბა, შეჭამე. მმ.
გემრიელია რომ მაგრამ ო მე პასკა ხოვიყიდე და აქ ხომ მქონდა ორივენი და პასკის გვერდზე ეს ისეთი ნოტიო და არომატული მაინც რა სახში გამოცვალე სულ უბრალო ხო იცით რაც არის სამი კვეთხი შაქარი ცოტა მაწვანი და ფქვილი აქვს მეტი არაფერი ვანილიც კი არ მქონდა აი ეგრე ყველაფერი კარგად იქნება, ჩემოდვიფასებო კარგად. მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. თავარია. აი აქ როგორ არის რა? აქ არ უნდა დავობლოკოთ რაღაც რაღაცეები და რასაც ამბობ ის გისრულდება ადამიანს. ჩემი რვეული დღემდე მაუწებს, ოკითხარით, გააკეთეთ რვეულები და წერეთ, რაც გინდათ. გია უკვე მას ვეღარ იღებს, ესე იგი, როვეუნები ეს დავწერე მეთქი და უნდა ხოლმე რომ თქვას ხოლმე რომ ეგ რა დაწერეო და მე ვთქარი არც კი გაბედო და არა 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 არ ვიტყვიოსიო, ჯერავსო, ჯერავსო. არა ძალიან მართლა 80% ხო სრულდება კი არა, გაუცებულია. თანა მე როგორ ავწერიცი გასწავლოთ ერთი ხრიკი. როგორც მომხდარი, ეგრე უნდა დაწეროთ. აწმყოში უნდა იწეროთ. ხო. მომავალში არა, მე მინდა რომ მე მინდა რომ კი არა, უკვე რომ გააკვირაფერი, აი ეგრე წერ. მართლა. არც მქონდა და არც მინდა რომ მქონდეს. მექენება და რაღაცები არა. უკვე მაქვს, ყველაფერი გვაქვს. ჯანმრთელობა გვაქვს, პირველი ჩი ჯანმრთელობა. მიფასებო, ეგ არის ყველაზე უპირველესი და მთავარი. და მე რაც გინდა მიაწერეთ იქა. რაც გინდათ, გულო და სულო, ხო ის არის რა. გახსნილები ვართ ჩვენ რვეულთან. კალამი გვიჭირავს და რვეული, ვсё. ყველაფერი იქნება. მოკბარო წალი. კი ბიჭი ხარ. ყველაფერი კარგად იქნება. შენ მაინც ელაზონდა. თუ ვიღაცა მიაღწია, ჩვენ რატო ვერ მივახწევთ მაგას? ის ჩვენზე რითი არის, ხო? დავუშვათ. რითი არის მეტი? არაფრით არა ვართ ჩვენ ადამიანები ერთმანეთზე მეტი. და თუ ვიღაცა მის მიაღწია, გუშინ ერთ პიროვნებას უთხარით, თბილისში მიდა წასვლა მეთქი. შენაო თბილისიც არ დაგაკმაყოფილებსო მალეო. შეიძლება მერეო ამერიკაში მოგინდესო, ან მოსკოვში გადასვლა მოგინდესო, მეთქი ავტომატს არა, რატომ არ დამაკმაყოფილოს? რატომ არ დამაკმაყოფილოს? ერთი და იგივე ადგილზე ყოფნა. ჩვენ არ უნდა დაგვაკმაყოფილოს ვიფასებო პირიქით. უნდა გავიდეთ. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ იმდეს მივახწი, რომ კი არ გადავიდე სხვა განსაცხოვრებლად გადასვლა, როგორც როგითხრათ ჯე არ აღფიქრობ. იმდენი მქონდეს, რომ აქედან შემიძლოს მთელი სოფლიო დავათვალიერო და ამას აუცილებლად შევძლებ. მე კი არა მარტო, მე დაგია ერთად შევძლებთ, რომ ჩვენ ქვეყანაში ვიცხოვროთ. და ყველა ქვეყანა ისე დავათვალიეროთ. ეს მინდა ძალიან გულით. ჩვენ შვილებთან ერთად და ამას აუცილებლად შევძლებთ. აი ნახეთ თუ არა. ეხლა რა დავამატო, შენ კი შაქარი მეთქი თუ რა თქვა? რა გიდა ისა თქვი? კარგი თქვი, თავარია. ხო რა არის ცი? სურვილი. მე ყვახარდია, იმიტომ რომ ყოველთვის გია. არის ანუ ჩვენ სუ ერთ აზრზე ვართ და ერთი მიმართულებით მივდივართ. არასოდეს არ არის ჩვენი რაღაცა გადაწყვეტილებები გაყოფილი, საცალკე არასდროს არ არის, რომ აი მე ვიცი ეგეთი ოჯახები ერთი ცდილობს, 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 მეორე სუეუბნება რომ არ გამოვა, არ გამოვა, არ გამოვა და ესე რა თქმა უნდა ძალიან ცოდვა ის პიროვნება რომელიც ცდილობს და მეორე ხეს უშინის, ხო? თავისი ცხოვრების თანამგზავრი. ეს ძართულია, მაგრამ როცა ოჯახი შეკრული არის, ეხლა მე იმიტომ თქვი იმ დღესაც, თქვენ ყველაფერი არიცით. დავუშვათ, ჩვენი ოჯახისაც მე რა რომ მე საჯარო პირი ვარ, ვიღებ ვიდეოებს ყოველდღიურად, როგორ არიცით, რომ ძალიან კაი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ, მაგრამ ჩვენი საუბრები ბოლომდე არიცით თქვენ, ხო? ჩვენ შეთანხმებულად გადავწყვიტეთ, რომ გადავიდეთ თბილისში. ეს მარტო ჩემი გადაწყვეტილება არ არის.
Ese patimrobaze uaresi aris. Ki. Mi ghtit, rodesats khels da pekhebs gikrave, ro es ver ga. Sheni adgindebareoba ro ar giqops khels amashi, kho. Ez zan znelia. Zan znelia. Da rodesats adamians misem sashvalebas ganvitarebis. Me ase mimachnia. Romts zaromatebeli iqves, mtsdeloba aris qvelaze mtavari. Ღმერთთან ურთიერთობაც კი მცდელობაზე არის და არა იდეალურად იყო ისე მორწმუნე და ქრისტიანი. ანუ შენი გადადგმული ნაბიჯები მოსწონს ღმერთს და არა ფარისეველი ჩინაგანად კმაყოფილი იყო რომ აი უკვე როცდილო ხო ამას აფასებ თორე სულ ყოფილები რო არავართ ეხლა იცის და როგორ შეიძლება ეგეც იცის და ხო ბავში რო ყოველთვის შეგვეცილება ეგეც იცის ბავში რო ფეხზე დგას ეგ მცდელობები უფრო ტკბილია და საინტერესოა ვიდრე მე მურიმევთ რომ კარგად ადის და უკვე შეჩუვა. პირველი ნაბიჯები გულს გიჩქარებს. ეგრეა. ხო და მე ვხედავ რომ შენთვის ის არის რა ქვია. არ არის საკმარისი, მხოლოდ უბრალოდ სოფელში ყოფნა. სამსახურიც შედარებით უფრო რთულია. იმ სივრცეში სადაცაც ხორო ფიქვერო არის სიტუაცია, შენთვის უფრო მარტივია ვიდრე რაიონიდან ია რო ქალაქში სიტყვაზე სამსახურში, რადგან სამსახურის სურვილის გაიჭდა ხო რაღაც. Da, როცა ეს ენერგია გააქვს და ვერა ხარჯა, მე შეგვიძლია ტრიალდება. Და გიშლი პირიქით, ჩემი ინიციატივა იყო ჟანა, ჩემი ინიციატივაა რომ ხო, ნუ მე ეს ყველაფერი არ ვილაპარაკე შენ მაგივრად, არ მინდა. ხო, შეიძლება ახლა ვიღაცამ თქვას რომ მე ცალ-ცალკე იქნებითო, სულთლად ეგრეც არ არის, შეიძლება ახლა არ იციან ყველა დეტალს არა ყვებით რაღაც დროებითი ეტაპი შეიძლება იყოს ეს ხშირად მე ამოვალ, ხშირად თქვენს ჩამოხვალთ და ნუ მოძრაობა, მოძრაობის სურვილი გაქვთ, ახალგაზრდა ოჯახია, ბავშვებიც უკვე ისეთ ასაკში არიან, რომ მათეც თოთო აღარ არის, სულ რაღაც აინტერესებს, სულ სადღაც საძრომიალო უნდა. აქ კიდე სოფელში ცოტა ის შეზღუდულები ვართ მათ ხოლმე. თან ახლა რატომაც არა, კიდე რა. შენ ისეთი სამსახური დაიწყე, რომ ჩვენთან ერთად აღარ ახარ ხო ისეთი. ხო, მე დრომი მიაქვს ამ სიტუაციას, ხო და ну араушус ეს пирадია пирадი ცხოვრება ხო ჩვენი არჩევანი თუ გადაწყვეტილებები არავის ეს არუშვის მე ხლა არც არავის ჩვენი თან არა მაქვს თუ წარმატება იქნება ჩვენი წარმატება იქნება თუ წარუმატებლობა იქნება ჩვენი წარუმატება ეს საერთოდ არავის არ ეხება არავის ცხოვრებას არაფუჭებს არა ეს პირიქით თუ შენი მაყურებელიც რო იყვიან ხარში რო იტყვიან ხელს შემოგარტყავს და შემოძახილიც იქნება რომ მიდიჟანა რატომაც არა უკეთესია ცხოვრება ის არის რა ქვია შანსია შესაძლებლობაა და ადამიანებმა უნდა გამოიყენოს ის არ არის გისკავ შამპანიურსაც არასოდეს ხო იციგია ესეთის ხო რა თქმა უნდა გონიერება პირველ რიგში უადგილო რისკიც აქვს ასე ჩვენ ასასწორზე არაფერს არ ავდებთ და ეხლა ეს არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს რა უნდა მეთქვა ჩემი კლასელი შემხვდა ორი დღის წინ იმ დღეს ფეისბუქზე ბიჭმა დადო რომ პოლონეთში წავიდა ჩემ კლასელმა ეხლა გოგო შემხვდა რომ ხმარი წავიდა საზღვარგარეთ და ჩვენ ხო ესე არ მიდივართ მე ყოველ კვირა ვნახავ გიას და არც ის არ არის პრობლემა ისინი რომ მიდიან ჩემო ძვირფასებო მე მაგას კი არ ვიძახი
რომ ისინი რომ მიდიან ეგ პრობლემაა. Არა, იმიტომ რომ ოჯახისთვის უნდა. ვინც მიდის გია საზღვარგარეთ, რა ქნა გია? ეხლა მე რაღაცას გეტყვი ჟანა. ეს ჩვენი სიტყვაზე გადაწყვეტილება, შენი სურვილის და ჩემი мотиваციაც. იმას კი არ ნიშნავს, რომ ესა ყველაზე სწორი გზაა და ყველა მასე უნდა გააკეთოს. არა, არა, ეს არის ჩემი ოჯახიდან გამომდინარე არის. სუბიექტური და ძალიან კონკრეტული სიტუაცია. შეიძლება ზოგი შემთხვევაში პირიქით ცივილიზაცია და მეტი ის არის. იმათვის რჩევა იყოს, რომ აი ესეთ ადგილას გადმოვიდნენ, რომ გადაიღალნენ ამ. გადაიღალნენ. ზოგი იქაც ხოვრობს, გაიგიცხვებია და იმათვის პირიქით აქეთ გადმოსვლა შეიძლება უკეთესია. შენ შემთხვევაში აქ არ არის ტემპი და ტემპი გჭირდება, ხო? სადაც სიცოცხლე დუღს რო იტყვიან და ძალიან ბევრი მოვლენებია, რადგან პატარა ფრაგმენტებით ცხოვრება არ გაკმაყოფილებს, ხო? ხო, მარტო მაღაზიაში წახვიდე და მე მოხვიდე და ისევ იგივე რუტინა. რუტინა არც დარილევა, თბილისშიც რუტინა არის ჟანა და შესაძლოა უარესიც, მაგრამ როცა გაწובה რაღაც ეს ენერგია ამ რუტინაშიც უნდა დაიხარჯოს. სწორად უნდა ბალანსირება იპოვოს ადამიანმა თავის ცხოვრების. გადაღლილობის შემთხვევაში ეს სად გაგექცევა, ხო? სიწნარეც აგაქვს? ეს ახლა ბედნიერებისთვის მიღწევი დაწერილი გეგმა არ არის გია, ჩვენასაც ვაკეთებ ხალხმა ახლა ეს არ გაიგოს. პირობითია და შესაძლოა დროებითი. კი, რა თქმა უნდა. ან შესაძლოა მუდმივი, აი ვერ გაიგებ ცხოვრება და ახლა. ზუსტად ასეა, ვიღაცისთვის შეიძლება სულაც არ იყოს ესე რომელიმე ოჯახისთვის პირიქით ცუდი იყოს, რომ გადავიდეს თბილისში საცხოვრებლად, ხო? ხო, რა არის იცი, აი ძველი ცივილიზაციები როგორი იყო ჟანა? ძირითადად ერთ ადგილას კი არ ამკვიდროდნენ. მომთაბარე ცხოვრებას ეწეოდა კაცობრიობა დასაწყისიდანვე. არ შეეძლოთ დამკვიდრებულიყვნენ და მუდამ იქა ყოფილიყვნენ. მაგრამ იმათაც ასწინდებოდათ როგორც ჩანს ის ერთი ადგილი. მიხვდი და დედამიწა ღმერთმა იმითვე შექმნა ესეთი მრავალფეროვანი და მრავალი ადგილებით, რომ ხან ზღვა მოგწონს, ხან მთა მოგწონს, ხან სულაც გამოქვაბულში გინდა და ხან კიდე სასახლეში გინდა რო იყო. მიხვდი და შენი ეს მოთხოვნილებები, სკარები ღია და შენ უნდა გადაწყვიტო რა გინდა ამ ეტაპზე და საით გირჩევნია რო იყო. კი, მეთან ეგ მეთან არ შემძლო. ზოგი კომფორტში არის, ერთად გიზე ბერდება და ცხოვრობს გია. და ძალიან კომფორტულად კარგად აღგზნობს. მე ეგეთ ნორმალურია თუ მისთვის ეს მისაღები. მე ხა ის გეგმებიც ამაქვს, რომ თელი მსოფლიო შემოვიარო და არ შემიძლია მე ერთად გიზე ყოფნა და რა გავაკეთო ძირფასე. არ შემიძლია 20 წელიწადი რეხაში ვიცხოვრე, სადაც გავიზარდე. 10 წელიწადი გიასახში ვიცხოვრე, მე ერთად ვიყიდეთ აქ განმოვედით 5 წელი, ახლა კიდე შევა მოწურა ამას თავისი ისა რაღაცა დრო. ეხა კიდე უნდა წავიდე კიდე აქედან თბილისში. მე შეიძლება შემოვიარო კიდე სხვადასხვა ადგილები და ასე შემდეგ, რა ვიცი. ხან ადამიანის ცხოვრებაში ჟანა ეტაპი დგება, როცა რაღაცა დაღარ უნდა და უნდა ის თავის შეიძლება ეგ ეტაპიც დადგეს. ნუ ეს სახლი მე იმიტომ მინდა, მჭირდება. თავისი ლევისა და ვაზის ქვეშ დაждდეს და იყოს წნარაც და დაისვენოს, დათქვეს თავისი მოგონებებიც, მაგრამ ნუ დარგე იქა. მოსა ლევი ამოდის უკვე. ამოდის. მაგრამ ლევისა და ვაზის ქვეშ რო დაждდები ჰამაკში. რა უნდა გაგახსენდეს თუ არაფერი გაიკეთებია ცხოვრებაში? უი ხო, ეგ რა მაგარია მეთქი. უყურო მარტო ამ ბალახს და ლეხს და ზე უნდა იფიქრო. ზედ მატლი როგორ მიცოცავს მაგით როგორ მიყარხარა მოკლეთა. შტაბეშტილებებით ცხოვრობს და ბევრი სიცოცხლის ბოლოს წიგნებსაც კი წერს, რადგან ძალიან ბევრი აქვს სათქმელი. ძალიან ბევრი რაღაცა აქვს, ნანახი, გასინჯული და რა ვიცი. ეს ფენომენი ადამიანში არსებობს და ქრისტემაც იმიტომ მოიარა ფეხით მთელი გალილეა და იუდეა და რა ვიცი, ძალიან ბევრგან მიდიოდა, ძალიან ბევრ ხალხს ეცნობოდა, ძალიან ბევრს ეხმარებოდა. Ну, მისია ძალიან საინტერესოა, როცა ცხოვრებაში რაღაც მისია გარდა ან შენაწერ შენ მისიას და შენ თვითონ აი ამ შენ ცხოვრების ციგნს წერ. Ну, ეხლა ეგრე არ გამოვიდეს, მარტო ჩემი თავისთვის მინდა ეს რაღაც. ეგრე არ არის, მე შვილების გულისთვის მივდივარ. ჩემი აზრით ყველაზე შენი შვილები სწავლობენ, პროცესი არის ამ ყველაფერს და მათთვისაც უნდა საინტერესო გახდეს ცხოვრება და არა მხოლოდ გაიგვიძა, ადგა, საჭმელი აჭერი და გაიგვიძა. შენ შვილებში რომ ჩაზდებ რესურს, ყველანაირი ფინანსური იქნება ეს თუ აი როგორც არ უნდა იყოს, ამაზე კარგი ინვესტიცია არ არსებობს. გია როცა შვილში ზდებ შენ ენერგიას, ფინანსებს,
დროს და ყველას. ეს არის საუკეთესო ინვესტიცია. მე არ მინდა რომ ეს დრო დავკარგო ესეებო. ჩემი შვილები ისე დასახში არიან, არ მინდა ეს დრო დავკარგო ნამდვილად. აუცილებლად. შენიცი თუ გახსოვს, ნათქვამი მაქვს რომ ადრე ერთი გერმანელი თუ ავსტრიელი იყო, არ მახსოვს. გავიცანი, გორში იყო ჩამოსული. ხო, ვიცი, ხო, რაღაცა მომიყე. ხო და გახუნებული შარვალი ეცა ჟანა ეს წერებში. უცხოელების დამახასიათებელი სახე. ჩუსტებით და ასე შემდეგ და ეხლა რა თქმა უნდა მე გერმანული არ ვიცოდი და ტურისტებისა უფრო სწორად ეგრეთ. მაინც ხო იცი ჟესტების ენაზე ადამიანები ერთმანეთს ყველებს აგებინებენ და რა გამაგებინა იცი? მე მიზნად დავისახეო რომ 20000 კილომეტრი ფეხით გავიარო და შემოვიარო ქვეყნებიო. ხო. ფეხითო. და თანაცო განა გაჭირვებული ქვეყნიდან კი არისო და კი არ უჭირდა. თანაცო მე თან არაფერი წამოვიღეო. მაინტერესებსო უბრალოდ ამ გზას როგორ გავივლიო ადამიანების სიკეთის გზა ეწოდებოდა, ანუ როგორ დაეხმარებოდნენ, ვინ დააძინებდა, ვინ რასაჭმევდა, განა კი არ უჭირდა. აი მისთვის ეს იყო ცხოვრება, მიხვდი, აი შევიდა როიტყვიან აი ძიმე, მარა საინტერესო გზაზე. და ხო წარმოგიდგენია რამდენი რამე გადახდებოდა, რამდენი რამე გაახსენდებოდა შემდეგ რო ჩავიდო და აი ხო ეს ყველას გზა არ არის, მიხვდი, მაგრამ მისთვის ეს იყო საინტერესო. ხო. რატომ მინდა მე დავიწყო ეხლა მაღაზიაში კონსულტანტად მუშაობიდან, იცით? სპეციალურად მინდა ეგ მე. შეიძლება ველოდე უფრო კარგი სამსახური ვიშო, მაგრამ დაბლიდან მინდა დავიწყო კია. ზოგჯერ მეფიქრია ხოლმე, რომ არიან გარეთ და მათხოვრობენ იმათ ცხოვრებაზეც, რომ ნეტა როგორ არიან და უშვათ ისინი. მე რომ მათ ადგილზე ვყოფილიყავი, ხო სხვანაირი სამყაროა მათი მიღმა გია, როგორ უყურებენ ამ ყველაფერს და რა ვიცი, აი ბევრ რაღაცაზე მიფიქრია რა, ბევრ რაღაცაზე. მე არ მინდა ეგრევე რო დამსვან წავიდე და იმაში დამსვან, ხა პრეზიდენტად დამსვან, ნამდვილად არ მინდა. მე მინდა დაბლა ფენებიდან დაწყება და ნენელა მაღლა მაღლა ავიდე, როცა ესე აკეთებ, მე სხვისი უფრო კარგად გესმის. ზოგს არ უნდა ჟანა კომფორტის ზონის დატოვება, მაგრამ ზოგისთვის წარმოუდგენელია სირთულეების გადალახვის გარეშე იცხოვროს. ბერჯილ ისტორიაში აი ეგ მაინტერესებს. ზოგ ბერჯილ ისტორიაში ეგ მაინტერესებს. მეფეები როიტყვი მათხოვრებად გადაიცმეოდნენ ხოლმე და საზოგადოებაში გამოდიოდნენ. ხო, ყველა ისე ახლო არისო მეფესთან რო სახეზე და ისე რა ქვია ესეთ ფორმაში ეცნოთ. დაბლა ინტერესებდა რა ხდებოდა. ის მე ხო ეხლა ისე არ გამოვიდეს რომ მე კონსულტანტები რაღაცნაირად დავაკნინე, ეგრე არ გამოვიდეს. თან ეხლა იცი რა, ძალიან უკვე ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, რაც YouTube-ი დავიწყე, ძვირფასებო შეიძლება ვიღაცამ ესე გაიგოს რა, ძალიან მიყვარს ეგ გოგოები. Ну бизнесის დასაწყისია. კარიერისა სიტყვა. ხო, მაგით ოქ. დაბლანგომი კი არის, რაღაც ფეროს ის არის, საწყისი ესა. საწყისია, იმიტომ რომ მან შეიძლება განვითარდე, გაიგე, მენეჯერი გახდე, მე საფეხურები ხო არის, მე ვიგულისხმე ეს, მაგრამ პიროვნულად ავიგულისხმე ძალიან დიდ პატივცე მე მაგას. პირველი საფეხურიდან დაწყებას გულისხმობდა, არა ისა, დაბალი დონია, რა ვიღაცაზე მაგ შეიძლება მენეჯერზე უკეთესი პიროვნება იყოს კონსულტანტი, ან ისა, გენერალურ დირექტორზე. კი. ეს საერთოდ არაფერ კავშირში არის. ხო, მაგრამ ადამიანი და რო აქვს დაგია ზოგმა შეიძლება რა ვიცი ეგრეები. ერთ სიტყვით ჟანა, წარმატებებს ვისურვებ, მე და ჩემ ოჯახს ვისურვებ, ყველას შემაყურებელს. ყველას. რაც თქვენი ცხოვრება უფრო საინტერესო იყოს, რა თქმა უნდა, ამ საინტერესო ცხოვრებას კიდე უფრო საინტერესო სირთულეების მოძდეს, მაგრამ ადამიანის სიცოცხლე რა არის? მხოლოდ დადუმდე პითონივით წყნარად, გადაყლაპო ერთი დიდი ლუკმა და ინელებდე ერთი წელიწადი. ესეთი ცხოვრება ადამიანებისთვის მიუღებელია ძირითადად, ხო? დადუმებულ მდგომარეობაში. მაგრამ როდესაც შენ ენერგია გაქვს და ახალგაზრდა ხარ, უნდა მისცე გასაკანი ამ ენერგიას, თორე ეს ენერგია დაგაზიანებს შენ თვითონვე. თუ გზა არ მიეცი შენ ფიქრებს, შენ როიტყვიან რესურსი თუ არ გამოიყენე, შენ თვითონვე გჭამს და გწვავს ეს შენივე ენერგია. და როცა შეიძლება სასარგებლო იყოს სხვებისთვისაც კი,
გინდაცეთ კონსულტანტი ადამიანი, რასაკეთებს? ყურადღებას გაქცევს, გეხმარება, ხო? შეიძლება სახში იჯდეს და ცხოვრებაში არ ამნახო ეგ ადამიანი. შენ ერთმანეთს პატივი მნახოთ, წეღანაცა. კაცობრიობა არის ქსელი, ხო, ჯაჭვი. ერთნივადია ჩვენ და ემოციურად ჩვენ ერთმანეთზე ძალიან მოქმედებთ. ახლა წეღანო რო ვთქვი, მოწალებას რო ეთხოვენ მეთქი, ჯონი არის ჩამოსული გორში. ჯონი ხო იქით. მართლა ძალიან კაი პიროვნება არის. გამოვილაპარაკე და რო ამბობენ ხოლმე, რომ აი ძალიან კარგი ბიჭია, გამიგია ვიდეოებიდანაც, ახლა ბიჭებმა იუთუბერებმა თბილისშიც ხო დიდი პატივის წეს ჯონის და მიცხერია რა ეგ ვიდეოები და ვინ არის ცნობს. გორში არის ჩამოსული და გავესაუბრე რა ბიჭს და ისეთი კულტურულად პასუხობს, ისეთი მერე რაა რომ მოწყალებას ითხოვს ძვირფასზე, მერე რაა. ის ჩვენზე ნაკლები არაფრით არ არის. და სხვათა შორის ძალიან ბევრი ეხმარება და ძალიან მიხარია. ორივე ხელია გაშვირილი, ვერასწრებს იმდენს. ხო, ვერასწრებს იმდენს ეხმარებია და ეს ძალიან მიხარია. რატო ჟანა? შეიძლება თანამშრომელი იყო და ხელფასი ენანებოდეს შენთვის იმას დამსაქმებელს. მას რატო ეხმარებია? მათხოვარი როა, მაგიტო. არა, მაგიტო არა. პიროვნება საინტერესო და მაგიტო ყოველას აქ გულიანთებული რომ თავისი წვლილი შეიტანოს. ბენვე რო უკვე ზანაბე. ის ხოვრებაში. აი ნახე რა არის. შეიძლება ძალიან ისეთი კარგი ისა ქონდეს სამსახური, მაგრამ იმ ხელა ის არ აქონდეს, როგორც ჯონის აქ. სიყვარული შეგვიძლია. ხო, სიყვარული. მართლა უყვარდა. და რა უფრო მთავარია, ხო, ცხოვრება. და აღარ მივდივართ, მიყვარხართ, ფიფასებო, მიყვარხართ. აი გია რო აქ დაჭდება? სიო, ჯათვარი, მე ამ ხელა ვიდეოს ხო არ ვიდებ. გია რო დაჭდება, მორჩა საათიანია ვიდეო. კოცნით და დროებით გემშვიდობებით.